7 თვის წინ დავით დე ხეამ ინგლისის პრემიერ ლიგაში 17 თამაში შეინახა კარიმ შრალად და ამისათვის მიიღო ოქროს ხელთათმანი როგორც ინგლისის წლის საუკეთესო მეკარე. ამის მიუხედავად ესპანელმა კლუბში დარჩენა არის სურვა, რადგან იუნაიტედში არეული სიტუაციაა, გუნდი წარუმატებლად ასპარეზობს, შედეგს ვერ დებს და ამაზე ისიც მიუთითებს, რომ უკანასკნელ 10 წელიწადში 4ჯერ კლუბის საუკეთესო მოთამაშედ დავით დე ხეა დაასახელეს, რაც რეკორდია და როდესაც მეკარე ასეთ წოდებას იღებს, ეს იმას ნიშნავს, რომ გუნდს ყველაფერი კარგად არ მისდის. ზაფხულის სატრანსფერო პანჯარაზე დე ხეამ უამრავი შეთავაზება მიიღო, როგორც უდიდესი ევროპული კლუბებისგან, ისე საშუალო დონის გუნდებისგან. მაგალითისთვის მილანის ინტერმა, როდესაც თავისი მეკარე ანდრე ონანა გაუშვა იუნაიტედში, მის შემცვლელად სწორედ დე ხეა შეძენა სურდა, თუმცა თავად დევიდმა შვებულება აირჩია. დევიდის ასეთი მოდუნებული დამოკიდებულება საკუთარი მომავლის მიმართ გამოწვეულია უმაღლეს დონეზე ამდენი წელიწადის განმავლობაში თამაშით, განსაკუთრებით ეს იუნაიტედის პერიოდს ეხება, რადგან ქაოტურ და ფორმა დაკარგულ კლუბში დევიდზე ყოველთვის დიდი ზეწოლა იყო პრესისა და გულშემატკივრების მხრიდან, რის გამოც დროებით ინდუსტრიისგან ჩამოშორება არჩია. 33 წლის მეკარეზე უდიდესი გავლენა აქვს მის მეუღლეს ესპანელ მომღერალ ედურნე ალმაგროს, რომელიც ასევე ესპანური ნიჭიერის ჟიურის წევრიცაა. მათ ერთი შვილი ჰყავდა, შესაბამისად ალმაგროს სურს დავიდმა კარიერა ისეთ ქვეყანაში გააგრძელოს, სადაც მათი ოჯახი იდეალურად იცხოვრებს. როგორც ცნობილია, საუდის არაბეთში მძიმე კლიმატური პირობებია და ამიტომ თუ კი არაბები დიდ ზალთანხას გადაიხდიან, მხოლოდ ამ შემთხვევაში დათანხმდება დე ხეა აღმოსავლეთში გადაბარგებას. ამერიკულ MLS-თან დაკავშირებით ბევრად მარტივადაა სიტუაცია, რადგან ის დავიდის მეუღლის კარიერისთვის იდეალური ადგილია და თავად დე ხეაც დაინტერესებულია ამერიკული მარკეტინგითა და კომერციალიზაციით, რის გამოც ევროპულ კლუბებთან ერთად ამერიკის კონტინენტსაც განიხილავს. თუმცა, როგორც ინგლისურ პრესაში წერენ, დე ხეას გადაბირების ყველაზე მაღალი შანსი ამ ეტაპზე ინგლისურ Newcastle United-ს აქვს, რადგან 2021 წელს, მას შემდეგ რაც გუნდი არაბმა ინვესტორებმა შეიწყიდეს, მათ გაუჩნდათ ამბიციები და დიდი ფული. გუნდი 30 წელზე მეტი ხნის მანძილზე არ იყო ნამყოფი ჩემპიონთა ლიგაზე და დაბრუნდნენ. ამასთანავე 400 მილიონ გირუანქაზე მეტი აქვთ დახარჯული ტრანსფერებში უკანასკნელი 3 წლის მანძილზე და თავისუფლად შეუძლიათ დავიდის სახელფასო მოთხოვნა დააკმაყოფილონ, ისე რომ ამბიციები შეინარჩუნონ. გუნდის პირველი მეკარე ნიკ პოუპია, რომელიც ძალიან ხშირად ტრავმიანობს, ამჟამადაც ლაზარეთში იმყოფება და მომავალ სეზონამდე ვერ ითამაშებს. შესაბამისად, დავიდს კლუბში ადაპტაცია არ გაუჭირდება და ძირითად გუნდში გარანტირებულ ადგილთან ერთად სასურველ ხელფასსაც მიიღებს. ხელფასზე ყურადღებას ვამახვილებთ, რადგან 2018 წელს, როდესაც ესპანელმა უკანასკნელად გაახანგრძლივა კონტრაქტი Manchester United-თან, იგი თვეში 1.5 მილიონ გირუანქა სტერლინგს გამოიმუშავებდა. კვლავაც მეკარისთვის კარგ ასაკში იმყოფება და ისევ შეუძლია უმაღლეს დონეზე ასპარეზობა. ახლა დე ხეა შვებულებით კმება, თამამად ვახშმობს სასურველი ტიპის საკვებით, აქვს საკუთარი კიბერსპორტული გუნდი Rebels Gaming, რომელშიც ბრუნო ფერნანდეშ და სხვა ფეხბურთის ვარსკვლავებს ინვესტიციები აქვს ჩადებული და დავიდი მას უბრალოდ უძღვება. ისინი Valorant-ის, Rainbow Six-ისა და League of Legends-ის ინგლისის ჩემპიონები არიან და აპირებენ, რომ წელს უკვე საერთაშორისო მასშტაბით გამოსცადონ საკუთარი თავი. მან ქორწინებისთვისაც მოიცალა და ედურნე ალმაგროზე სწორედ გასულ ზაფხულს იქორწინა. ინარჩუნებს ფორმასაც, რადგან კვირაში 4ჯერ ვარჯიშობს და მზადაა მოედანზე დაბრუნებისთანავე ჩადგეს კარში. ის არ კარგავს ურთიერთობას თავის ყოფილ კლუბ Manchester United-თან და ხშირად ესწრება კლუბის ქალთა გუნდის თამაშებს. ცალკე უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ დე ხეას არ ყავს პირადი აგენტი, რომელიც რომელიმე კლუბს მისი ტრანსფერის თაობაზე დაელაპარაკება და თვითონ დე ხეაც არც ინტერვიუებს წერს და არც რაიმე სახის საჯარო განცხადებას არცელებს საკუთარ მომავალზე. თითქოს დაღლილია ამდენი კრიტიკით და სურს ცოტა ხნით გონება ფეხბურთისგან დაასვენოს და მაკრიტიკებელ პრესას თავი აარიდოს. მაკრიტიკებელს იმიტომ, რომ უკანასკნელ სეზონში დავიდმა რამდენიმე მიუტოვებელი შეცდომა დაუშვა და ამას მოყვა წარუმატებელი სევრია პრემიერ ლიგაში, როდესაც ზედიზედ სხვადასხვა თამაშებში უშვებდა უპატიებელ გოლებს. დიდი ალბათობით ამ სიტუაციამაც იმოქმედა დე ხეას მენტალურ მხარეზე, რამაც კარიერული პაუზის აღება გადააწყვეტინა. მიმდინარე ზამთრის სატრანსფერო ფანჯარა იდეალური დროა კარიერის გასაგრძელებლად და იმედია დე ხეას კვლავ იხილავთ უმაღლეს ევროპულ საკლუბო ფეხბურთში. წინააღმდეგ შემთხვევაში კარიერის კიდევ ზაფხულამდე გადადებით სავარაუდოდ უმძიმეს შედეგებამდე მივალთ, რადგან ერთწლიანი პაუზა გამოცდილ მეკარეზე დადებითად ნამდვილად არ აისახება და ვიმედოვნებ, რომ ის კარიერას არ დაასრულებს.